რეინკარნაცია, ლათინურიდან re-incarnatio, ხელახალი განხორციელება, ხელახლა შესხეულება, არის ფილოსოფიური ან რელიგიური კონცეფცია, რომლის მიხედვითაც ადამიანის არსება, სული ან ცნობიერება, ფიზიკური სხეულის სიკვდილის შემდეგ იწყებს ახალ სიცოცხლეს სხვა სხეულში. ეს იდეა კაცობრიობის ისტორიაში ერთ-ერთი უძველესია და სხვადასხვა კულტურაში განსხვავებული ფორმით გვხვდება. 1. ძირითადი რელიგიური მიმდინარეობები. ინდუიზმი. რეინკარნაცია აქ ცენტრალური ცნებაა. სულს, ატმანს, სჯერა რომ ის გადის დაბადებისა და გარდაცვალების მუდმივ ციკლს, სამსარას. სად და როგორ დაიბადება ადამიანის შემდეგ ცხოვრებაში, დამოკიდებულია მის კარმაზე, მის მიერ ჩადენილ კეთილ და ბოროტ საქმეებზე. ბუდიზმი. ბუდიზმი ოდნავ განსხვავებულ მიდგომას გვთავაზობს. მათ არ სჯერათ მუდმივი მეს ან სულის, მაგრამ სჯერათ, რომ ცნობიერების ენერგია გადადის ერთი მდგომარეობიდან მეორეში. მიზანი აქაც სამსარისგან თავის დაღწევა და ნირვანის მიღწევაა. ჯაინიზმი და სიქიზმი. ამ რელიგიებშიც რეინკარნაცია სულიერი განვითარების გზაა, სადაც სული განიწმინდება მანამ, სანამ საბოლოო განთავისუფლებას არ მიაღწევს. 2. რეინკარნაცია დასავლურ აზროვნებაში. თუმცა რეინკარნაცია ხშირად აღმოსავლეთთან ასოცირდება, მას დასავლურ კულტურაშიც ღრმა ფესვები აქვს. ანტიკური საბერძნეთი, პითაგორა და პლატონი საუბრობდნენ სულთა გადასახლებაზე, მეტემფსიქოსზე. პლატონს სჯეროდა, რომ ცოდნა რეალურად იმის გახსენებაა, რაც სულმა წინა ცხოვრებაში უკვე იცოდა. ეზოტერიზმი და თეოსოფია. მე-19-20 საუკუნეებში დასავლეთში ინტერესი გაიზარდა ისეთი მოაზროვნეების წყალობით, როგორებიც იყვნენ ელენა ბლავაცკაია და რუდოლფ შტაინერი. 3. თანამედროვე ხედვა და კვლევები. მეცნიერულ თვალსაზრისით რეინკარნაცია დადასტურებული არ არის, თუმცა არსებობენ მკვლევარები, მაგალითად ფსიქიატრი იან სტივენსონი, რომლებიც 10 წლეულების განმავლობაში აგროვებდნენ იმ ბავშვების ისტორიებს, რომლებსაც ახსოვდათ წინა ცხოვრება. სტივენსონმა შეისწავლა 2500-ზე მეტი შემთხვევა, სადაც ბავშვები აღწერდნენ დეტალებს, სახელებს, ადგილებს, გარდაცვალების მიზეზებს, რაც მოგვიანებით გადამოწმდა და დადასტურდა. თუმცა სამეცნიერო საზოგადოება ამას უფრო ხშირად ფსიქოლოგიური ფენომენით ან დამთხოვებით ხსნის. რატომ არის ეს თემა პოპულარული? რეინკარნაციის იდეა ადამიანებს აძლევს სამართლიანობის განცდას, რწმენას, რომ ბოროტება დაისაჯება, ხოლო სიკეთე დაჯილდოვდება, კარმის პრინციპი. იმედს, სიკვდილი არ არის დასასრული, არამედ ახალი ეტაპის დასაწყისი. პასუხებს, ახსნას თუ რატომ იბადებიან ადამიანები განსხვავებული ნიჭით, შესაძლებლობებით ან რთულ პირობებში.